დარწმუნებული ვარ, რომ კომპანია LG-ის შესახებ ყოველას ხსმენიათ, რადგან უკვე დიდი ხნის განმავლობაში ისინი ტელევიზორებსა და მონიტორებს აწარმოებენ. Tumsa, კონკრეტული ორი მონიტორი, რომელიც დღეს ჩვენთან ერთად არის, ეს არის 45-ინჩიანი Ultra Gear gaming მონიტორი და ასევე გვაქვს 38-ინჩიანი LG-ის Ultra Wide, რომელიც უფრო პროფესიონალური მონიტორია ვიდრე gaming. Დღეს ვაპირებ, რომ ორივე მონიტორი გავხსნა, დავტესტო და ჩემი შეფასებები გაგიზიაროთ თქვენ. Როგორც ყოველთვის, არხის გამოწერა არ დაგავიძეთ, რათა მომავალი მსგავსი საინტერესო ვიდეოები არასდროს არ გამოგჩეთ და მე gaming მონიტორს უნდა დავიწყო. Ბევრს გაგიჩნდებათ კითხვა, თუ რატომ უნდა იდოს მონიტორი ამ სისქე ყუთში. Amaze pasuhi ძალიან მარტივია, იმიტომ რომ იმდენად მორკალულია ეს მონიტორი, რომ ფიზიკურად შეუძლებელია მსგავსი ბუნების მქონე მონიტორი უფრო ხელყუში ჩაეტიათ LG-ს. A few moments later. Საბოლოოდ ავაწყეთ ჩვენი მონიტორი, რასაც უყურებთ მე მომწონს. Multitasking-ის შესაძლებლობა უნდა ვახცენო აუცილებლად, რადგან 21 ცხრაზე ამ მონიტორის თანაფარდობა და რა თქმა უნდა, მონიტორის გაყოფა ორ ნაწილად შეგვიძლია და ერთდროულად სხვადასხვა ტასკების შესრულება. რკალზე უნდა ვისაუბრო, ვინაიდან ძალიან დიდი რკალი გვაქვს ამ მონიტორზე, 800 ერია რკალის მაჩვენებელი და ძალიან კარგ შაბეთებს გვიტოვებს, ოდესაც ამ თამაშებთან რომელიმე კონტენტს უყურებთ თუნდაც. Უკანა მხარეს RGB განათება გვაქვს, რომელიც განსაკუთრებით მაშინ ჩანს, როდესაც კედელთან ახლოს არის. Მისი ცვლილება მენიუდან ასევე შესაძლებელია. პორტებს რაც შეეხება, დისპლეი პორტი გვაქვს, ორი USB პორტი სტანდარტული, USB B პორტი გვაქვს და რაც ძალიან ბევრ მონიტორში არ გვხვდება, ეს არის აუდიო ჯეკი. ამ ეტაპზე მინდა ჩამოთვალო OLED ტიპის დადებითი მხარეები IPS პანელთან შედარებით. პირველ რიგში ის რომ განათება არ ჟონავს კიდეებიდან, უფრო თხელია ვიდრე IPS ეკრანები. Sul რაღაც 0.03 მილიწამი აქვს დაყოვნება ამ კონკრეტულ ეკრანს, ესეც OLED ტიპის პანელის დამსახურება და სხვა gaming ელემენტებს რომ შევეხოთ, რეზოლუცია გვაქვს 3440 1440 პიქსელზე და 240 Hz-იანი განახლების სიხშირე აქვს, რათა მაქსიმალურად რბილი იყოს გამოსახულება, რაც ძალიან კარგია როგორც თამაშის დროს, ასევე სტანდარტული გამოყენების დროს. ახლა კი ვიდეოს ის ეტაპია, სადაც მე თამაშის პროცესში უნდა გადავიდე და ვნახოთ თუ როგორ შეთავაზებს დაგვიტოვებს ამ ეკრანზე თამაში. Gwaks pulti, romlis meshveobitsats shegvizla menyushi navigatsia. Martalia ghilaki aqs shashenebuli titan monitors, makram me pults gauzev rekomendatsias, imitoro bevrad upro martivia pultit menyushi navigatsia. Svadasva perta profilebi gwaks, romlis shetvlat shegvizlia chveni gemovnebis mikhedvit. Me piadat gamer 1 davaqenef, imitoro upro ghrma da kontrastuli pherebi aqs amprises. Radganas gwaks 2 HDMI porti, shegvizlia 2 device-is sheerteba am monitorze. Magram vinaidan ekha mkhold ert device-i aqs sheertebuli, ert mkhare suliat shabi unda iqos tsesit darigit. Ki, mkhold ert mkhare sachvenebs. Meore device-is ro shevaertot, meore HDMI port-ze uqe im meore device ekranas gamoitans meore mkhares. Rodesats sakme dadga ro 21 ცხრაზე თანაფარდობის მქონე მონიტორი უნდა დაგვეტესტა. Პირველივე რაც გამახსენდა იყო სტრატეგიული თამაში, იმიტომ რომ მსგავს მონიტორებს და სტრატეგიული თამაშები მართლა ძალიან მაგარ გამოცდილებას გვაძლევს და გავუშვით Age of Empires 4. და ხო, მართლა ძალიან მაგარია Age of Empires 4-ის თამაში ამ მონიტორზე, იმიტომ რომ თითქმის ყველაფერი ჩვენს გარშემო არის. აი საერთოდ ყველაფერი, რაღაც შენობები დგას, ყველაფერი ჩანს აბსოლუტურად და გარემო არის ძალიან მაგარი. ასევე იმასაც გეტყვით, რომ მოშორებით უნდა იყოთ აუცილებლად მონიტორთან, იმიტომ რომ ახლოს რო იყოთ, იმდენად სასიამოვნო არ იქნება. აი ამ დისტანციაზე, როგორ დისტანციაზეც ახლა მე ვზივარ, ეს მონიტორი არის იდეალური. ფერების თვალსაზრისითაც OLED პანელი მართლა თავის სახმეს აკეთებს, ძალიან კონტრასტული ფერები გვაქვს. რაღაც ნაწილებში ასევე შეგვიძლია შევამჩნიოთ განათება 1000-მდე იპიკება ამ სიკაშკაში ამ მონიტორზე, რაც ძალიან მაგარი შესაძლებლობა არის და მართლა ძალიან კარგ შეგნებებს ვიტოვებს თამაშის დროს. ისიც უნდა აღინიშნოს აუცილებლად, რაც ახამდე არ მითქვამს, თვალებს შედარებით ნაკლებად ღლის OLED ეკრანი, რაც რა თქმა უნდა ასევე დიდი პლუსი არის. და შესაბამისად ამ დისტანციაზე, ოდესაც ვსივარ, ჩემთვის არანაირი პრობლემას არ წარმოადგენს. Forza გავუშვით ამ მონიტორზე, 21 ცხრაზე თანაფარდობა მართლა ძალიან მაგარია Forza-ზე, იმიტომ რომ გარემო ჩანს თლიანად. აი თლიანად ჩანს გარემო და ну, რა თქმა უნდა, Forza ესე სიტუაციაში ცოტა შორიდან უნდა ითამაშოთ, იმიტომ რომ ახლოს რომ მიდიხართ, ძალიან ბევრი თავის მოძრაობა გიწევთ. ფერებს რაც შეეხება, ну ხო, აი OLED ეკრანი არც კი უნდა შევადაროთ IPS ეკრანს, იმიტომ რომ ბევრად უფრო კარგი მკვეთრი ფერები აქვს. შავ ფერებზე ხო საერთოდ არაფერს არ ვამბობ. ძალიან ღრმა შავი ფერები აქვს და მთლიანობაში სასიამოვნო არაა Forza-ს თამაში OLED ეკრანზე. ეს უკვე არის 38-ინჩიანი პროფესიონალური მონიტორი. Nano IPS პანელი გვაქვს, რაც იმას ნიშნავს, რომ გვაქვს 100%-იანი sRGB და 100%-იანი P3. ეს იმას ნიშნავს, რომ ფოტო ვიდეო დამუშავებისათვის იდეალურია ეს მონიტორი და ფერთა განმოცემა აქვს საოცარი.
ფოტო ვიდეო დამუშავებას რომ თავი დავანებოთ, გეიმინგიც ძალიან თავისუფლად არის ამ მონიტორზე შესაძლებელი, რადგან 144Hz-იანი განახლების სიხშირე გვაქვს, სრულიად საკმარისია რომ გეიმერმა სიამოვნება მიიღოს თუნდაც დამღლელი ფოტო ვიდეო ედიტინგის შემდეგ. HDR ჩართულზე 600 ნიტს აღწევს ეს კონკრეტული მონიტორი, ხოლო თუ HDR-ი გამორთული გაქვთ, მაქსიმალური სიკაშკაშე 400 ნიტს აღწევს. ეს მონიტორიც მორკალულია, თუმცა ისეთი დონის რკალი არ აქვს, როგორც ჩვენს gaming მონიტორს. პორტებს რაც შეეხება, display პორტი გვაქვს, USB პორტი გვაქვს და Thunderbolt პორტიც. და ხო, gaming მონიტორის მსგავსად audio jack-საც შეხვდებით. მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ audio jack-ი გვაქვს, გვაქვს აუდიო სისტემაც, დინამიკები გვაქვს მასში ჩაშენებული და ეს არ არის რაღაც სტანდარტული დინამიკები, რომელიც მონიტორს მოყვება, საკმაოდ სუფთან ხმაავს ამ მონიტორში ჩაშენებულ დინამიკებს. იშვიათი ფერია, თეთრი ფერი გვაქვს მონიტორზე. Gaming elementები არ აქვს ვიზუალურად ამ მონიტორს და ვფიქრობ, რომ უფრო საოფისეც შეიძლება ამ მონიტორის გამოყენება. სხვა შემთხვევაში კარგად გამოიყურება მომწონსაც უყურებ და ძალიან ლამაზი და მიმზიდველი სტენდიც გვაქვს. მას შემდეგაც დავტესტე როგორც პროფესიონალური ასევე gaming მონიტორი. თამამად შემიძლია თქვა რომ ამჟამად ბაზარზე LG ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესო მონიტორებს აწარმოებს. Gaming მონიტორში გამოიცა განახლების სიხშირე და ძალიან დაბალმა დაყოვნებამ სულ რაღაც 0.03 მილიწამი იყო. რაც შეეხება პროფესიონალურ მონიტორს, აქ ძალიან კარგი და რეალური ფერთა გამოცემა გვქონდა ისევ Nano IPS პანელის დახმარებით. თუ დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ ორივე მონიტორზე, ტრადიციულად ვიდეოს ჩვენში მითითებულ მულს ეწვიეთ. რაღა თქმა უნდა, ჩვენი ახის გამოწერა არ დაგავიწყეთ, რათა მომავალი მსგავსი საინტერესო ვიდეოები აღარასდროს არ გამოგჩეთ. მე კი შემდეგ ეპიზოდამდე დაგემშვიდობებით.